아름다운 자리네 아름다운데 비우신 것 배든 말았지만에 수수다 탐게 되었다 재미카라키 메이카 가면간 사다 사는 데 자비데 메이크네비 재미카라키 가사게비야 가사게비야 메말 재미카라키 메말 재미카라키다 셰이카 재미카라키 셰니카우 재미카라키냐 메이카우 재미카라키 알가오프린데비 우셰노트 수스타 탐게더탄 베드 마라투아네 재미카라키 셰이카 재미카라키 메말 재미카라키 메이크네비 가면간 사다 사는 데 자비데 메이크네비 재미카라키 가사게비야 가사게비야 알가오프린데비 우셰노트 Amerto logo tkiwa tawi tawi tkiwa sashila tkiwa tawi logo tkiwa tawi media gashemizlia khena tsariyo otakhebs otakhebshi nafekhure ftrianiya tarze neta urisi nafekhurebia ratskhovelis nafekhurebia qolga khena vam nafekhurebs chemgan tsavedi ra sheizleva jerti tsasvis shemdek ertit meni sitsariele khena gems eklesiis karshi tsvili chemardis khatebisgan datsvil kedlebs satsaiges khena tsariyo muzeum satsaiges satsaiges mtari khalakis ჩელები მაგრამ ხომ ხედავ რომ ცოცხალი ვარ ხედავ პარკშიც გამზევსი ვარ წერები მესევია ნადგილიდან არ ვიძრი ღმერთო როგორ მტკივა თავი მეტი აღარ შემიძლია ხედავ ყველაფერს ხედავ ყველაფერს ვცნობ ვერცხლისფერი ქერცლი ჩემს კანზე ხედავ ამწევს უშევს იარაღებს აქ რა იქნება რატომ ვეღარ ვაჩერებდნენ წრემა მიმატა აირი უფრო და უფრო იშვიათდებოდა ადამიანები ისენ ელა გადაადგილდებოდნენ თუ დიდხანს მიაშტერდებოდით იფიქრებდით რომ არ მოძრაობენო ქალაქი ქვემის მასად იქცა აირი დაემსგავსა ვერცხლის ქარშლავს ზღვის ზედაპირი ცამფლილი და ბარონიყო მე ვარ ჩემი ქალაქი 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 შეხარ ჩემი ქალაქი ვინა ხედავ სასტუმროს შენდება მოსწონებულ ადგილას ჩემი ქალაქი მოასწორეს არ არის შენობები ქვების გოემია ხედავ ყველაფერს ხედავ ყველაფერს ვცნობ ვერცხლისფერი ქერცლი ჩემს კანზე ხედავ აფეთქებულ მანქანებს დაახლებს როგორ სლოდებს ჩაქუჩაში ხედავ აფეთქებულ გვარებს ერთმანეთში აზელილან ერთმანეთს ეხუტებოდნენ და დავრაუნდოდათ რატომ იმალებოდნენ თლი ჩემს ქალაქს თლი ჩემი ქალაქი უნდა ამოვთხარო ჩემი ქალაქი უნდა აღმოვაჩინო როცა შემთხვევით რიგით მუშად ვირუშავ რომელიმე მსხვილი ბენზინ გასამართი კომპანიის მშენებლობაზე ჩემი ქალაქი უნდა ვიმალო ჩემი ქალაქი უნდა ვიმალო მდარ ქალაქზე მდარი ქალაქი უნდა ვიმალო რომელიც მოკვდა და როცა შემთხვევით მივადგები ამ წარ